აქ უნდა იყოს ერთი ექთა. ანუ აქ არ გყავთ ექიმი, ყაზბეგში ემღერა. ყაზბეგშია და ყაზბეგში ჩასვლა არ გინდა იმ კაცსა. რო ჩავიდე ვეღარ ამოვალი. ეხლა გვაქვს მეორე შანსი. და ეს არ უნდა გავუშვათ. არ უნდა დავუშვათ, ხელიდან არ უნდა გავუშვათ ეს შანსი. თორე ჩვენ აღარ ვიარსებებთ. საქართველო აღარ იქნება. ჩემთვის ქართული ოცნება არის იმედი, რომ გადამირჩინოს ქვეყანა და გადამირჩინოს სამშობლო. ღვთის მადლით მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. სააკაშვილი არასდროს არ წყალობდა და არ წყალობს ხევს. რაღაც ანტიპატიით არის განწყობილი ყველაფრიდან გამომდინარე. მაგრამ ფაქტი სახეზეა, ეს ხალხი არის აბსოლუტურად ინფორმირებული, ზუსტად იციან რა ჭირს ქვეყანას, რა უსამართლობას აქვს ადგილი და ისიც იციან თავიანთი როლი სად არის. აი სად აგვეშინიან ძროხას, მაინც მოსწვერთ, სხვა რო არა იყოს. რაი გოშინა? ძროხის ქვეშიდანაც გამამაგდებიან. არა, გეუბნები დაგეწყებენ. მასწავლებლობიდან შეიძლება მომხსნან, მაგრამ იქიდან ვერ გამომაგდებენ.